შემოგვიერთდა პირველი სტუმარი ჩვენი გადაცემისა ანჩისხატის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მამა არჩილ, დაგულოცეთ, მადლობა სტუმრობისთვის. დილამშვიდობის, გაიხარეთ. ჩვენ ახლა მოვისმენთ ვიდეო რგოლი, სადაც მიმართვა და მოწოდება საზოგადოების, რომ ესე იგი გაიმართება მსვლელობა, 8 თებერვალს დავითობაა, მაგრამ წლევანდელი დავითობა სრულიად განსაკუთრებულია 900 წელი. ჩვენ ამაზე გვექნება საუბარი დიდწილად, თუმცა მანამდე რამდენიმე სიტყვით გვინდა იმ დიდ წმინდანებს შევეხოთ, რომლებიც ცნებას დღეს არის, მათ შორის პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე, რომელიც სიონის ტაძარშია დაკრძალული. რამდენიმე სიტყვით კიდევ ერთხელ მაცხოვაძე ვისაუბროთ და შემდგომ უკვე დავითობის თემაზე გადავიდეთ თქვენის ნებართვით. უწმინდეს დამონტარესი კალისტრატე სიონის ტაძარშია დაკრძალული, ისე როგორც ყველა სხვა მამამთავარი საქართველოს ეკლესიისა ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ 1917 წლის შემდგომ და პატრიარქი კალისტრატე 2016 წლის სინოდის განჩინებით წმინდანად შეირაცხა. იქიდან გამომდინარე, რომ გასაგები არც ერთი მამამთავრის ღვაწლი მსუბუქი არ ყოფილა და შეუძლებელია რომ იყოს არც ერთ დროში. მაგრამ მას მოუწია ისეთ გარდამტეხ პერიოდში მოღვაწეობა და თან ხანგრძლივი მოღვაწეობა, როგორც იყო 1922-52 წლები და მანამდეც მისი უწმინდესობა კალისტრატე იყო ერთ-ერთი უაქტიურესი მონაწილე 19 საუკუნის ბოლოდან და მე-20 საუკუნის დასაწყისიდან იმ ავტოკეფალური მოძრაობისა, რომელიც 1917 წელს დაგვირგვინდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ჯერ გამოცხადებით და საქართველოს ეკლესიის მიერ დამოუკიდებელი ცხოვრების და თვითგანგების დაწყებით, ხოლო 1953 წელს შემოდგომაზე უკვე აი ამ პერიოდში ჩვენ სამწუხაროდ პოლიტიკური თუ ბევრი სხვა მიზეზის გამო არც ერთი ეკლესია არ გვცნობდა როგორც დამოუკიდებელ თანასწორ ეკლესია 1953 წელს ოქტომბრის ბოლოს მოხერხდა ის, რომ რუსეთის ეკლესიამ ცნო საქართველოს ეკლესიის ტერიტორიული ავტოკეფალია, ანუ ის, რომ საქართველოს ეკლესია მოიცავდა მთლიანად აღიარებულ საზღვრებში საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრებ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს და გარდა ამისა საქართველოს ეკლესიის უფლება ცნეს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მამამთავარი იქნებოდა პატრონი და ყურადღების მიმქცევი სომხეთის და ნაწილობრივ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მცხოვრები მართლმადიდებლებისა და ეს იყო, რა თქმა უნდა, უდიდესი გამარჯვება, უდიდესი წარმატება და შეიძლება ითქვას უდიდესი საფუძველიც, წინა საფუძველიც იმისა, რაც შემდგომ დაგვირგვინდა უკვე ასევე მრავალწლიანი 10 წლეულების განმავლობაში გაგრძელებული ბრძოლით უწმინდესი დაუნეტარესი ილია მეორის დროს, როდესაც უკვე მე-20 საუკუნის ბოლოს 1999 წლებში საბოლოოდ იქნა მიღწეული საერთაშორისო მსოფლიო აღიარება საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობის. დიდი მადლობა მამა არჩილ და გადავიდეთ თემაზე, რომელიც დიდწილად იქნება მთელი კვირის განმავლობაში ალბათ ჩვენ გადაცემებში, ვინაიდან სრულიად განსაკუთრებულ პიროვნებას ეხება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ნებავთ საეკლესიო კუთხითაც, წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი. დავითობა ყოველთვის განსაკუთრებით აღინიშნებოდა 8 თებერვალია, მაგრამ როგორ ვთქვით, თავში წელს განსაკუთრებული დავითობა. მოდით კიდევ ერთხელ, რა ვიცი, მე არ მეგულება ადამიანი, ვინც ცოტა მაინც არ იცოდეს დავით მეფეზე. მაგრამ კიდევ ერთხელ მის ღვაწლზე, მის პიროვნებაზე ვისაუბროთ, რის გამოც ის ესე შეიყვარა, განადიდა ჩვენმა ხალხმა და რის გამოც ის წმინდანთა დაშია აყვანილი. ერთის მხრივ ძალიან უცნაურია ზოგჯერ განსაკუთრებული მასშტაბის ადამიანების ცხოვრება. ივანე ოქროპირს აქვს ასეთი საინტერესო სიტყვები, რომ ზოგჯერ სასწაულის რაღაცა მოვლენის სიდიდე ხელს უშლისო მის მიღებასა და აღქმას. დავით აღმაშენებელიც აღმაშენებლად ყოველ შემთხვევაში ჩვენ დღეისათვის რა დოკუმენტაციაც გვაქვს შემორჩენილი, მყისიერად არ წოდებულა. გავიდა რაღაცა დრო, საბოლოოდ მისი ეს სახელი უკვე ვახტანგ მე-6-ის პერიოდში საბოლოოდ მკვიდრდება ქართლის ცხოვრებაში. მანამდე
დავითის სახელი იხსენიება ერთ-ერთი საგვარეულოს ანდერძ მინაწერში, სადაც ისინი ამაყობენ იმითი, რომ დავითი გელათის მშენებლობის დროს გადმოვარდაო რაღაცა ხარაჩოდან ძალიან მძიმედ დაიმტრა და აღმაშენებელს ჩვენმა გვარმა უნკურნალა და მოარჩინა. და საოცარია მართლაც დავით მეფის ცხოვრება, დავითის არსებობა არის თითქოს და მართლაც როგორც ბევრჯერაა იგი დავითისავე მისივე ისტორიკოსის მიერ შედარებული მის ცხოვრებაში, იმ დიდი ბიბლიური დავითის ცხოვრების თითქოს და ანარეკლიც, რომელიც უდაბნოში დათვებთან და ლომებთან ბრძოლას შეჩვეული იმისათვის, რომ საკუთარი სამცხსო დაეცვა, ერთ დღეს ხდება უკვე საკუთარი ერის წინამძღოლი და საკუთარ ერს უბრუნებს დედაქალაქს იერუსალიმს. მსგავსად დავითიც იმჟამად თურქ-სელჩუკთა მიერ აოხრებულ საქართველოში იწყებს მცირე ბრძოლებით, ერთგული ადამიანების შემოკრებით, მუდმივი ღვაწლითა და შრომით იმედის დაბრუნებას საკუთარი ხალხისათვის. ნაბიჯ, აი თუ მის 36 წლიან მმართველობას 1099 წლიდან 1125 წლამდე მის გარდაცვალებამდე თვალს მივადევნებთ, რაც კი გვაქვს შემორჩენილი და ჩვენთვის ცნობილი უწყება მის შესახებ, ეს არ არის რაღაცა ესეთი რიგითი წარმატებები, რომ აი რაღაც შეძლო და მიაღწია, აი ერთჯერადად რაღაც მოიგო და ამის შემდეგ რაღაცა გაჩერდა, რაღაცას დაემთხვა და ეს არის სწორხაზოვანი, მუდმივი ესე თითქოს და წინასწარ გაწერილი გეგმა, როგორ უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი მიღწეული. ეს იყო უდიდესი სტრატეგი და უდიდესი ტაქტიკოსიც და მისი გამარჯვებები ეს არის ერთ-ერთი უდიდესი ქართველია ყველა დროისა ნამდვილად დავით აღმაშენებელი. ისეთ როგორ ხასიათდება მამა არჩილ, როგორც სასულიერო, ასე საერო პირების მიერ. მისი პიროვნული ხასიათი ალბათ ვლინდება ჩემთვის პირადად სამ დეტალში. უკნიდან დავიწყებ და დასაწყისისკენ გავალ. ესა როგორ დაიკრძალა იგი. წარმოვიდგინე მას თავისთვის არც პირამიდა აუგია და ანდერძით. ასევე მისი ანდერძით იგი დაიკრძალა, რომ უნდა ისე ყოფილიყო დამარხული, რომ მის საფლავზე დაებიჯებინა ყველას ფეხი. ესა საოცარი ნაშრომი გალობანი სინანულისანი, რომელიც არაა დიდი, მაგრამ თავისი შინაარსით არის ისეთი, რომელზეც მთელი წელიწადი შეიძლება უწყვეტად ისაუბრო და რომელიც ამბობენ, რომ რაღაც გარკვეული პერიოდი ღვთისმსახურებაშიც კი ყოფილა ჩართული თავისი ტექსტებით. და მე-19 საუკუნის 60-იანი წლებიდან უკვე აქტიურად იბეჭდებოდა ხოლმე და განსაკუთრებული ყურადღება კორნელი კეკელიძემ მიაქცია ამ შრომას, როგორც ქართული ლიტერატურის ერთ-ერთ მარგალიტს. და ეს არის ის თუ თავისი თუნდაც სამხედრო სახელმწიფოებრივი მოღვაწეობის დროს რა გააკეთა მან და როგორ მოაწესრიგა ის, რომ ჯარშიც კი უზრდელ სიტყვას არავინ ხმარობდაო. ეს იყო რაღაცა ესეთი სუფთა გარემო და ყველანაირი ადამიანის დამამცირებელი, თამაშობანი, გართობანი და ასე შემდეგ მან მთლიანად უარყო და გამორიცხაო ადამიანების ცხოვრებიდან. აი ეს მოწესრიგებულობა, ეს რაღაც ესეთი ასკეტური რეჟიმი, რომელიც თავის თავსაც დაუდგინა, არ მოასვენა და მთელ ერსაც, ასე ვთქვათ, ესეთი ორიენტირი მისცა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია. რამდენად გადამწყვეტი იყო მეფე დავითის ეს პიროვნული მახასიათებლები და ზოგადად მისი დამოკიდებულება რწმენის მიმართ და ასე შემდეგ, თავად ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი ერისათვის, მამა არჩილ. რა არის ეცეთ მსოფლიო ისტორია მეცის შემთხვევები, როდესაც ერთი ადამიანის ხუშტურებს მთელი ერი დაუღუპავს ხოლმე. და იცის ამბები, როდესაც ერთი ადამიანის გმირობას მთელი ერი შემოუტრიალებია რომელიღაცა მიმართულებით. ჩვენს ისტორიას ძალიან ბევრი ყავს ასეთი გმირი. მარტო ქეთევან დედოფალი, რომლის წელიწადიც არის, ასევე შარშანი იყო და წელს განსაკუთრებულად უნდა აღინიშნოს მისი ხსენება, ასევე რად ღირს. დავითი არის ის ოქროს შუალედი, აი ჩვენ ქრისტიანებს გვწამს და გვჯერა, რომ როდესაც რაღაცა უნდა მიიღწეს,
უნდა მიიღწეს ღირსეულად პირველ რიგში და უნდა გავაკეთოთ ისე რაღაცა, რომ არ გადავიხაროთ რომელიმე უკიდურესობისაკენ. და ამას წმინდა წერილი გვიდასტურებს, სადაც ვკითხულობთ, რომ თუნდაც სინანული რომ გვაქვს, ანუ რაღაცის შეცვლის სურვილი, ამ დროს ღირსეული ნაყოფი უნდა გამოვიხოთ. უნაყოფობას რა იწვევს? რომელიმე უკიდურესობა. ერთი შემთხვევა, როდესაც რაღაცა არის ვიღაცის ბრალი განტევების ვაც შეარჩევს საზოგადოება და აი ამისი ბრალია თუ ამისი დამსახურებაა, ვინც არ უნდა იყოს ეს პირველი პირი, მეათე პირი, მეასე პირი, თქვა საზოგადოებაში და დანარჩენები ვართ საერთოდ ესეთი უცოდველები და მეორე უკიდურესობა, როდესაც ყველაფერი ყველას ბრალია და არ არის დაკონკრეტებული ვინ რაზე იყო პასუხისმგებელი და ვის რა უნდა ეკეთებინა. რა თქმა უნდა, ეს ორივე მდგომარეობა მომხდარა და კიდევ ბევრჯერ მოხდება ალბათ ისტორიაში, მაგრამ რეალურად არც ერთ ამ მდგომარეობას არ აქვს უნარი რაღაცა შეცვალოს. არც ერთ ამ მდგომარეობას არ აქვს უნარი რაღაცა შედეგი გამოიღოს და რეალური ნაყოფიერი ცვლილება განახორციელოს. იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში არაფერია შეაცვლელი, აგერ არის ვიღაცა დამნაშავე, მეორე შემთხვევაში ყველაფერშია დამნაშავე და კონკრეტული პასუხისმგებლობა და კონკრეტული რაღაც ვალდებულება არავის არ ეკისრება. აი ეს ოქროს შუალედი, ვინ რაზეა პასუხისმგებელი, ვინ თავისი პიროვნებით თავს როგორ გამოარჩევს, რამდენად საერთო საზომს ადგენს იგი ადამიანის წინაშე, ღვთის წინაშე, რამდენად ერთი ქართულით ელაპარაკებიან ერთმანეთს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყოველთვის ხდება ეს ერთ ენაზე. საუბრობენ ადამიანები ზოგჯერ და ერთმანეთისა საერთოდ არ ესმით. აი მსგავსი რამ, რა თქმა უნდა, არ უწყობს ხელს არანაირ კონსოლიდაციას არც საზოგადოებისა და არც პიროვნებათა შორის ურთიერთობის. დავითის შემთხვევაში აი ეს ეტაპები თუ როგორი ერთებდა იგი, თუნდაც კლდეკარის საერისთავოს, თუნდაც შემდეგ კახეთ ჰერეთი როგორ შემოიერთა, თუნდაც შემდგომ როგორ ქმნის იგი თვისობრივად ახალ თანამდებობებს. მეჭურჭლე თუ ხუცესის შინაარსობრივად აბსოლუტურად აი სახელმწიფო მოწყობა იცვლება დავითის დროს, ამირსპასალარის თანამდებობა როგორ იქნება, ახლა რა თქმა უნდა ერთ გადაცემაში ამაზე საუბარი შეუძლებელი იქნება, მაგრამ წაიკითხავს რა თქმა უნდა მის ცხოვრებას, იგი ნახავს რომ ეს არის უდიდესი ორგანიზატორი და იმავდროულად ეს არის ცოცხალი ადამიანი, როგორ იდარდა მან მაგალითად მისი აღმზრდელის და უდიდესი თანამებრძოლის გიორგი ჭყონდიძელის გარდაცვალება. რომ მხოლოდ უფლისწული დემეტრეს დაბადების შემდგომ გამოახედესო იგი იმდენი ხანი იყო მგლოვიარე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მამა არჩილ, აი თქვენ ახსენეთ გიორგი ჭყონდიდელი. რა თქმა უნდა, ჩვენ ისტორიის მანძილზე გვხვდება შემთხვევები, როცა პირველი პირები, რომლებიც გრძნობენ, რომ ყველაფერი უფლის ხელით ხდება და ღვთისშეწევნის გარეშე შეუძლებელია რაიმე წარმატება და არიან პიროვნები, რომლებიც არ აღიარებენ გონიათ, რომ ეს თავისი ძალისხმევითაა და თავის თავს მიაწერენ. დავით აღმაშენებელი ის შემთხვევაა, როგორც ისტორიკოსი მოგვითხრობს, რომ სულად იყო მინდობილი უფალს და აი განსაკუთრებულია ეს მისი და გიორგი ჭყონდიდელის დამოკიდებულება, ხო და ჩვენ ვთქვით, რომ რა ჭყონდიდელი როგორ ყურებოდა აღმაშენებელს აფასებენ. აი ამ კუთხითაც შევხედოთ თქვენ მზანეთ რომ მას ჰქონდა უდიდესი ნიჭი ორგანიზატორობის, მმართველობის და ძალიან ბევრი ასპექტი ამისა, მაგრამ ვიცით რომ ის იყო სრულად ბავშვობიდან მინდობილი ღმერთს და მისი საოცარი დამოკიდებულება ღმერთსადმი და ეკლესიისადმი. კი, ღმერთსა და ეკლესიისადმი დავითის დამოკიდებულება ჩანს ზრუნვაში, პირველ რიგში საერთო წესრიგისა და იქითკენ რომ სისტემურად მომხდარიყო თუნდაც ეკლესიის მოწესრიგება. დღეს ძალიან ხშირად აბსოლუტურად ესეთი შურისმაძიებლური შინაარსით ხდება ხოლმე იგივე რუისურღმისის ძეგლის წერის და რუისურღმისის კრების ისტორიის ხშირად სხვათა შორის ისტორიულად დამახინჯებულადაც კი მაგრამ ეს იყო მოწესრიგება, ეს იყო რა არის ეცეთ, როდესაც მოშლილი იყო სახელმწიფო, მოშლილი იყო ყველანაირი ინსტიტუცია, გასაგებია რომ ის რეალობა, რომელიც ეკლესიასაც დაუდგა, ეკლესიაში ცოცხალი ადამიანები მსახურობენ და მოღვაწეობენ, ისიც აღარ იძლეოდა საშუალებას, რომ მრავლად გამოღებულიყო კეთილი ნაყოფი. ეს არნიშნავს იმას, რომ თურმე
ეკლესია მართლაც მხოლოდ უღირსი ადამიანებით იყო სავსე. არა, დავითის გადაწყვეტილება იქ ჯერ ერთი არსად არ ჩანს, რომ რაღაცა ცხვირს აჭრიან და როგორც დღეს ყვებიან ხოლმე, მსგავსია ვერ ხედავთ. ჩვენ ხედავთ მხოლოდ იმას, რომ ადამიანებს ასე ვთქვათ გაუცხადა ახალი რეალობა დავითმა, რომ დღეის ამას იქით სახელმწიფო გვერდში უდგას ეკლესიას იმ მთავარი მოვალეობების აღსრულებაში, რომელიც ეკლესიას თავისი საღვთო გამოცხადებითი ზეციური ღირებულებებით მოაქვს, როგორც ქვეყნებისათვის, ხალხებისათვის, ისე რა თქმა უნდა, ყოველი პიროვნებისათვის, რომელიც არის განუმეორებელი. და ეს იყო გაცხადება იმისა, რომ ამიერიდან თქვენ გაქვთ საშუალება იმოღვაწეოთ ღირსეულად. ესეც ერთ დღეში არ მომხდარა. მაგალითად, როდესაც და მეფე იბრუნებს ქართლის, შიდა ქართლის ტერიტორიებს, იქ ერთ-ერთმა მმართველმა დაიპყრო დღევანდელი თიანეთის მხარე და თავისი ძალიან ახლობელი ეპისკოპოსად დაადგინაო. ანუ იქ არაფერ ღირსეულზე არ იყო საუბარი, უბრალოდ დაარქვეს ვიღაცას სასულიერო პირი და ეპისკოპოსობის წყალობითო მრავალი ტერიტორია მიიერთეს. და დაარქვეს, რომ ეს რაღაც საეკლესიო მიწა იყო, რომელიც რეალურად არც საეკლესიო იყო და არც სახელმწიფოს ემორჩილებოდა. მაგრამ დავითმა, როდესაც ეს მოაწესრიგა, იქ რა თქმა უნდა უკვე ნამდვილი ღირსეული საეკლესიო მოღვაწე დაადგინა და იქ რა თქმა უნდა უკვე ცენტრალიზებული მყარად გამართული სახელმწიფო სისტემის პირობებში დავითი ყველანაირი ხელშეწყობით ყველანაირად ხელს უწყობს უკვე ეკლესიის აღორძინებას. ამის დასტურია როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში ჩატარებული უდიდესი საეკლესიო მშენებლობები, რომელიც ხალხურ ლექსებშიც კია შემორჩენილი, დაწვრილებით არის სულ ორიოდეა ესეთი ვრცელი ხალხური ლექსი დავითის შესახებ შემორჩენილი, თუ რამდენი რამ გააკეთა დავითმა. ერთი გელათი, რომელიც მან დაადგინავა ეს საოცარი სინერგიის ადგილად, რომ ეს არის ახალი ათენი და იერუსალიმი, ანუ სულიერი და გონებრივი ჭვრეტის შემეცნების, შეერთებისა და შეხვედრის ადგილი, ხოლო მეორე მხრივ შიომღვიმე, დავითგარეჯი და ასე შემდეგ და ბოლო-ბოლო დავითის შთამომავლობაში იბადება ის დიდი მეფე, რომელიც ჩვენთვის ქართულ დათვის სათაყვანებელ საგალობელს შენ ხარ ვენახს ქმნის. ესეც უკავშირდება იმას, რომ ამ ოჯახში არა მხოლოდ რაღაცა მკაცრი, მშრალი, ასეთი რიგორისტული დამოკიდებულება არსებობდა ცხოვრებისადმი და სახელმწიფოსადმი, არამედ ეს იყო ოჯახი, რომელიც ძალიან ცოცხლად განიცდიდა ამ ყველაფერს და ამისი პირველი სახე მაგალითი იყო დავითი. გადმოცემაც კი არსებობს, რომ დიდგორის ბრძოლის შემდგომ დავითმა ცალკე საგალობელი უძღვნაო ამ გამარჯვებას. ბევრი რამ დავითისა ჩვენ არ გვაქვს შემორჩენილი სამწუხაროდ. რამდენად ექცეოდა ყურადღება მაშინდელ აღზრდის მეთოდს, ასე ვთქვათ, მით უმეტეს, როდესაც სამეფო კარს ეხებოდა, როგორც კახამ აღნიშნა, არაერთხელ თქმულა და ხშირად არის ამაზე საუბარი და ნამდვილად ასეა, რომ რაჭყონდიდელი შეიძლება არც ყოფილიყო დავით ამაშენებელი ასეთი ხოლმე. ასეთი ცხადია. ხო და შესაბამისად, რას ექცეოდა ყურადღება, რა იყო გადამწყვეტი, რა იყო მნიშვნელოვანი და დღევანდელ ჩვენს რეალობაში როგორ შეიძლება ეს ყველაფერი რომ გადმოვიტანოთ? ჩვენს რეალობაში რამდენად შეიძლება გადმოვიტანოთ, ალბათ ძალიან რთული სათქმელი იქნება, მაგრამ პრინციპი არასოდეს არ იცვლება. ეს არის ბალანსი პიროვნებისა და საზოგადოებისა. როდესაც ერთის მხრივ ხდება ცალკეულ ადამიანებზე ზრუნვა, მაგალითად დავითმა დააარსა მოშლილ ქვეყანაში სააჯო კარი, ანუ სასამართლო, სადაც ყველაზე დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენელსაც შეეძლო კვირაში რამოდენიმე დღის განმავლობაში სამართალი ეძიებინა და რაღაც მოეკითხა თავის ამბავი და არ დაჩაგრულიყო თუნდაც ყველაზე უკანასკნელი, ყველაზე რიგითი მოქალაქე და ეს ნიშნავს ზრუნვას ცალკეულ პიროვნებებზე, ისე რა თქმა უნდა ეს მთელი მოღვაწეობა ნიშნავდა საზოგადოების მოწესრიგებას, რაც ხიდების მშენებლობა იყო, გზების მშენებლობა, ვაჭრობა, ფულის რეფორმა თუ ასე შემდეგ. ამიტომაც პრინციპი არასოდეს არ იცვლება ალბათ ადამიანური ბედნიერებისა, ესაა პირადისა და საერთოს, კერძოსა და საზოგადოს შორის ღირსეული ბალანსის დაცვა. და დავითი
თვითონაც ამისი მაგალითია, რომ პირადადაც ძალიან ცოცხალი ადამიანია და ფაქტობრივად სულთმობრძავ ქვეყანას სიცოცხლესაც უბრუნებს. ანუ იგი არის როგორც დიდი საერო, საზოგადო მოღვაწე, პირველი პირი, ისევე იგი არის როგორც პიროვნება, აი ჩვენ რომ არაფერი ვიცოდეთ მისი მოღვაწეობის შესახებ, როგორც პიროვნება გალობანი სინანულისანი, რომელიც წეღან ვახსენე, როგორ ახასიათებს მას, როგორ მიმართავს იგი ღმერთს და როგორ ცდილობდა იგი რაც შეიძლება მეტი განათლება მიეცა ქვეყნისათვის. მე მინდა ვაჟა-ფშაველას სიტყვები გავიხსენო, სადაც არსებობს მოგონება ვაჟა-ფშაველაზე, ძალიან სხვა ეპოქაა, მაგრამ ვაჟას თურმე თავისი ოჯახის ერთ-ერთი წევრი შეეპასუხა, რომ აი სულ ზიხარ და ჭღაბნიო და ოჯახსო შიმშილით ხდებაო სული და რამე სხვა გააკეთეო. და რომ მეგონაო, რომ ძალიან მკაცრი იქნებოდაო ვაჟა და დაგტუქსავდაო ამ სიტყვების გამო, ვაჟამო ძალიან შვიდად მოგვიგო, რომ უსწავლელი ქალა ხარ და ამიტომ არაფერს არ გეტყვიო, ახლა შენ რომ ნასწავლი იყო, ამას არ გაპატიებდიო. ხო, ანუ აი არ მოგეკითხება რაღაცა. დავითი ცდილობდა, რომ რაც შეიძლება მეტი განათლება, მეტი სინათლე ყოფილიყო ქვეყანაში, რომ ადამიანები უკვე ყოფილიყვნენ პასუხისმგებელნი გარკვეულ საქციელებზე, გარკვეულ ქმედებებზე და საზოგადოება თვისობრივად ახალ სიმაღლეზე ასულიყო. მამარჯი, საერთოდ როცა ადამიანს ღვთისნებით ეძლევა საშუალება, რომ რაღაცა მართველი იყოს, მithumedes ქვეყნის მართველი. რამდენად შეიძლება, რომ პირადი მაგალითის გარეშე, პირადი მაგალითის მიუხედავად ის იყოს განსაკუთრებული მართველი და უშუალოდ შეიძლება ადამიანს გქონდეს ნიჭი კარგი მმართველობისა, კანონის კარგი ცოდნისა, მაგრამ რო არა მის პირადი მაგალითი, რამდენად შეიძლება ეს შედეგი გამოიყოს, იმიტომ რომ ჩვენ აი დავითის შემთხვევაში ხედავთ და ბევრი სხვა მეფე ჩვენ ახლა დავით მეფეზე ვსაუბრობთ განსაკუთრებით, რომ მისი საქმე და მისი სიტყვა იყო ერთი. იმიტომ რომ თქვენ ჯარის შემთხვევაში თქვით რომ მოუწოდა რომ წესრიგი დაამყარა, მაგალითი იყო ის, ხო, თავისი ცხოვრების წესით. თუ სიტყვაზე ეკლესიის წესრიგება უნდა და მაგალითი იყო მისი ეკლესიურობით, მისი წესიერებით და ზოგადად თუ შეიძლება რომ ადამიანი ერთი ძახდეს, ერთის გაკეთება უნდადეს, მაგრამ მისი ცხოვრების წესი მეორეს პასუხობდეს. ნუ ამისი მცდელობები ბევრი გაგვიგია ალბათ, მაგრამ თუ მმართველი არის საჯარო ფიგურა, თორე შეიძლება იყოს თქვათ იქ მრჩეველი, რომელიც არ ჩანს. დავითს ვიცით, რომ ყავდა არაერთი ადამიანი, რომელიც მას მხარში ედგა. მათი სახელები ჩვენ არ შემოგვრჩენია, ხომ? და ისინი ალბათ როგორც არაპირველი რიგის მმართველები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი პირები, დიდ როლს ასრულებდნენ ალბათ გადაწყვეტილების მიღებაში და ბევრ რამეზე მოახდინეს ალბათ მათ ზეგავლენა იმაზე, რაც ჩვენ დავითის სახელში ვაერთიანებთ ყველაფერს. მაგრამ და ესეთი ადამიანი ალბათ შეიძლება კიდე იყოს რაღაცნაირად ესეთი მერყევი, მაგრამ თუ ადამიანი არის საჯარო ფიგურა და საჯარო მმართველი და მართლა პირველი პირი, ალბათ შეუძლებელია რომ პირადი პიროვნული ღირსების გარეშე მოახერხოს აი ამ ავტორიტეტის მოხვეჭა, რომელიც მას ამ ნდობას, ამ აღიარებას მისცემს და დავითიც არამხოლოდ დიდ მეფე და აღიარებული, არამედ საქართველოს ეკლესიის მიერ საუკუნეებია რომ წმინდანადაა იგი მიჩნეული, როგორც სულიერადად სანიმუშო ადამიანად და ანტონ კათალიკოსის და არაერთი ქართველი მოღვაწის ცნობით იგი აი იმ საფლავიდან, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, რომელიც იყო გელათის ძველი შესასვლელის, ძველი კარიბჭის მხარეს, წმინდანად შერაცხვის შემდგომ იქნა გადასვენებული უკვე საკურთხეველში, გელათისავე საკურთხეველში. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ძალიან ცოტა დრო გრჩება გარკვეულწილად თქვენვე ახლა თქვით ეს, მაგრამ რეზიუმის სახით თქვათ, ხშირად არის ხოლმე საუბრები, რომ აი საერო პირები, რატო შეიძლება თქვენ წმინდანები და რაღაცა ესეთი აზრია, რომ აუცილებლად სასულიერო პირი იყოს წმინდანი. რას ენიჭება, რას ექცევა ყურადღება, როცა საერო პირი ან მონარქი ხდება წმინდანი და რას განიხილავს ამ დროს წმინდა ეკლესია? ძალიან ბევრი ნიუანსია ყოველთვის განსახილველი, ერთ საერო პირია მონარქი ფაქტობრივად შუა საუკუნეების ცნობიერებაში თითქმის სასულიერო პირთანაც არის როგორც ცხებული და ღვთივდადგენილი, გათანაბრებული და ასეთი შედარებული, თუმცა ერთ-ერთი აი ისევ გალობანი სინანულისას მეუბრუნდები, ეს არის სინანულის ერთ-ერთი უდიდესი მაგალითი, ხო? ამ დროს ჩვენ გვაქვს ანდრია კრიტელის კანონი, რომელმაც ამ შრომაზეც ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა, პირდაპირ პარალელები, ალუზიები
არსებობს. ხედავთ რომ მაგრამ ანდრია კრიტელი არის სასულიერო პირი, ეპისკოპოსი და იგი წერს მსგავსი განცდით აი ამ შრომას, ხოლო დავითი არის სამხედრო პოლიტიკური საჯარო მოღვაწე, მოხელე და ამ დროს ისიც ახერხებს რომ იმავე სიმაღლეს, სულიერ სიმაღლეს შეეჭიდოს და გადმოსცეს. ამიტომაც აი ეს პიროვნული ღირსება და დამსახურება ქვეყნის წინაშე, როგორც ილია მართალზე ითქვა, რომ მისი ცხოვრება არის სასწაული, ჩვენ არ ვიცით დავითის მოხდენილის სასწაული, მაგრამ მისი ცხოვრება არის ნამდვილად სასწაული და სასწაულია დიდგორი, სასწაულია თბილისი რომ დაუბრუნდა საქართველოს საუკუნეების შემდგომ და მთელი მისი მოღვაწეობა. დიდი მადლობა მამა არჩილ მოგზაურობისთვის და როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ კესმენელს შევახსენებთ, გვესაუბრებოდა ანჩის ხატის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე.